ყველაფერი სისწრაფეზე და კონცენტრაციაზეა დამოკიდებული. ნებისმიერი გამოწვევისთვის მზად უნდა იყოს. ჩვენ ეს შეგვიძლია. დახვეწილი დიზაინი, ველური ხასიათი, Lenovo Legioni. Მოგესალმებით. მოგესალმებით, როგორც იქნა ფორმულა 1-ის საქართველოს ვირტუალური ჩემპიონატის ეტაპები იწყება მთლიანად ჩემპიონატი, რომელიც საქართველოს ავტომობილო სპორტის ფედერაციის ეგიდით ტარდება, ხოლო ორგანიზატორი კი Simulex Racing-ი გახლავთ. ჩვენი ტურნირის პარტნიორია მსოფლიოს უმსხვილესი კომპიუტერული ტექნიკის წარმოებელი კომპანია Lenovo, ხოლო დღევანდელ ეტაპის დღის ბოლელს საკოლექციო მოდელების მაღაზია Hobby Shop-ი დააჯილდოვებს ფორმულა 1-ის მოდელით. ხოლო რაც შეეხება პირველ ეტაპს, ის უკვე ხედავთ ჯიდაში გამართება. ამ პირველი ეტაპის მანძილზე კი თქვენთან ერთად ბექა ჯიქია და პაატა პაპიაშვილი ვიქნებით. გამარჯობა, მოგესალმებით. ბრუნდება ფორმულა 1-ის ვირტუალური ჩემპიონატი ამჯერად უკვე F1 22 თამაშით, 2023 წლის ჩემპიონატი და დიდი სიახლე არის ის, რომ უკვე ფორმულა 1-ის ეტაპებზე, ვირტუალური ჩემპიონატის ეტაპებზე საშუალება აქვს მონაწილეობის, როგორც PC-ის, პერსონალური კომპიუტერის მოხმარებას, ასევე PlayStation-ის და Xbox-ის მოხმარებასაც. აი სადაც არის მოცემული ახლა ჩვენი ტაბლო ცხრილი მონაწილეების, აი ხედავთ თქვენ ლოგოებს მონაწილის სახელის წინ და ან PlayStation-ის, Steam-ის და Xbox-ის ლოგოები არის, მიუთითებს, ანუ რა პლატფორმით მონაწილეობს ესა თუ ის მონაწილე, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო, რომ PlayStation-ისთვისაც და კონსოლებისთვისაც რაღაც ჩატარებულიყო და EA-მ მოგცა, EA Sports-მა მოგცა შესაძლებლობა, რომ სხვა პლატფორმების დაუფარო. ხო, და როგორ თანაბრად არიან, ხო, თითქოს PlayStation-ის და PC-ის მომხმარებლები, Xbox-ი გვაქვს ერთი, ეისაძე იქნება, რომელიც Xbox გამოიყენებს. მანამდე კი დღევანდელი კვალიფიკაცია იქნება ძალიან საინტერესო, როგორც ვიცით, დიდას ტრასა ძალიან ჩქაროსნულია, მაქსიმალური 27 მოსახვევისგან შედგება, რაც აი ფორმულა 1-ის კალენდარში ყველაზე დიდი ციფრია, ამასობაში პირველი სტრაფი წრე გვაქვს. საერთოდ საქართველოს ვირტუალური ჩემპიონატის 2023 წლის ეს დააფიქსირა ეზო ბობოხიძემ, თუმცა უმალვე ეზოს დრო გააქრეს ფაქტობრივად ერთი მეორეს მიყოლებით. ამჟამად პირველზე საბა ყავს ჯავახიშვილი, მეორეზე ხვალაძე გიორგი, პაატა ბერიაშვილი იყო მესამეზე, თუმცა ლევან ლიმინოშვილმა გადაასწრო ახლა დროით. აი ასე ნელ-ნელა ხურდება უკვე ჩვენი კვალიფიკაცია და პირველი სექტორი, რომელიც ყვითელ დროშით იყო, თუმცა ეს რეჟიმი უმალვე მოიხსნა, რადგან როგორც ჩანს ტრასის ფარგლები დატოვა რომელიღაც ბოლელმა, რომ დაბრუნდა ძალიან სწრაფად ტრასაზე. აი უკვე ფიქსირდება დროები, წუთი 29 არის ძირითადად, ჯერ ვერ ამბობ რა მოვიდა წუთი 28-ში, თუმცა წუთი 28-ს ვარჯიშებზე ჩვენ ნახეთ უკვე თავისუფალ ვარჯიშებზე, ამიტომ ველოდებით ბოლელებისგან გაუმჯობესებას ამ დროის და ნახოთ ტურიაშვილი, ჯავახიშვილი ფავორიტებს შორის არიან, კიდევ ერთი ფავორიტი არის ლუკა მახარაშვილი, რომელსაც ჯერ დრო არ უჩვენებია, დაველოდოთ მის დროსაც. ასევე კარგად ველოდებით, რომ იასპარეზებენ ლევან მიმინოშვილი, სხვადასხვა ახალი მონაწილეა დეისაძე, რომელიც Xbox-ით ასპარეზობს და ძალიან კარგ შედეგებს აჩვენებს. ნახოთ, რა სიზაოს აკაკი. ხო, დღეს დებიუტანტებიც ყავს. რაც თავარია, კარგია, რომ აი ასე მონაწილეები ემატებიან ვირტუალურ ჩემპიონატს. და გვაუწყდეს ლუკა ხო ტურიაშვილი, რომელიც ამჟამად პირველ ადგილზეა, მოქმედი ჩემპიონი, ჯარშანდელი ტრიუმფატორი, რომელმაც კარგი სეზონი ჩაატარა, ასევე ძალიან კარგი სეზონი ჩაატარა.
საბაჯავა ხიშულმა და მოკლედ გამორჩეული რბოლები ჰქონდა შარშან მარტო სილვერსტონის რადგვის, სადაც იქ ერთ ეპიზოდში საერთოდ სამი პილოტი ერთად გატოლდნენ იქ ტრასაზე და ძალიან მაგარი შოუ დადგეს. ელნევა ჩვენი კვალიფიკაცია გახურდა, ჯერჯერობით დროები არ დაუფიქსირებიათ. კაჭარავას, მახარაშვილს, შენგელიას, ხელაძეს და გოგიჩაიშვილს. Რაც შეეხება პირველ 9 ადგილს, ტურიაშვილი, ბობოხიძე, ჯავახიშვილი, დეისაძე, ხმალაძე, მიმინოშვილი, ბერიაშვილი, ბარბაქაძე და ებრალიძე არიან. ეს არის ჯერჯერობით ფიქსირებული დრო. ჯერჯერობით ვერავინ ვერ ჩავიდა 1:28-ზე, 1:29-ა ორიენტირი კვალიფიკაციის დროის. ან კი ველოდებით პირველ რიგში კვალიფიკაციის ტრიუმფატორს, ხოლო შემდგომ უკვე გადავინაცვლებთ რბოლაზე, რომელიც მედია ძალიან საინტერესო იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ტრასაა ძალიან ჩქაროსნული, აძლევს რბოლელებს იმის საშუალებას, რომ გასტრებები შეასრულონ, ასევე მრავალფეროვნება იქნება, რა თქმა უნდა, ტაქტიკის მხრივ. კი, და ჩვენ გვაქეხა საშუალება, რომ შეცაც ვადევნოთ თვალი და უპასუხოთ შეკითხვებს, ვისაც აინტერესებს, შეგვიძლია დააკომენტაროთ, ითხოთ და ვესწრებით, რომ ვიპასუხოთ მეთვის საინტერესო შეკითხვებზე. ნახოთ, ჯერჯერობით ტურიაშვილი ისევ ლიდერობს, მაინტერესებს მახარაშვილის, რომ მახარაშვილი აუტლაპსზეა, ჯერჯერობით სწრაფზეზე არ არის, ბობოხიძეც საკმაოდ ახლოს არის ლიდერთან და ასევე საბაჯავახიშვილი. ჩვენ ამასობაში ლევან ბარბაქაძესთან ერთად მივდივართ ჯიდას ტრასაზე, რომელიც ალპინით გამოდის ლევანდელში ჯიპში. როგორც ჩანს, არ არის ხო სტრაფცრეზე, თუ გავითვალისწინებთ იმას, როგორი ტანდიდის გაჩერდა კორექტულად გაატარა სხვათაშორის ის პილოტები, რომლებიც ვარშავის სტრაფცრეზე არიან. ჯერჯერობით ტურიაშვილი კვლავ პირველ ადგილზეა, 3 მიათედით უკეთესია ის, ვიდრე რეზო ბობოხიძე. ძალიან ახლოს არის საბაჯავახიშვილიც რეზოსთან. საინტერესო ორთაბრძოლა გვაქვს აქ მეორე პოზიციისთვის, თუმცა არც 3 მიათედია ამოუღებელი დრო მითუმეტეს ამ ტრასაზე. ბრავო აკაკი დეისაძეს, რომელიც მე-4-ზეა, ასე განსხვავებული პლატფორმით გამოდის ლევანდელ ჩემპიონატში. ის ჩამონათვალს რო უყურებ, თითქოს რეალური რეპორტაჟის დროს, რომ საბურავების ტიპებია ხოლმე ნაჩვენები, აი ასე და თითქოს ისი PlayStation-ის და Xbox-ის ლოგოები. ჯერობით ცვლელია 10-ული, 10-ული არა, უფრო 9 ადგილი. ძალიან ხშირად გვაქვს ყვითელი დროშები, ეს ნიშნავს იმას, რომ პილოტები ცდილობენ, რა თქმა უნდა, აუმჯობესონ თავიანთი დროები და რაც შეიძლება მაღალი პოზიციებიდან დაიწყონ ბოლა. რეზო ბობოხიძე, რომელიც აი ასე ფერარით ცდილობს ახლა რამე დაუპირისპიროს ტურიაშვილს, რომელიც ჯერჯერობით ვირტუალურად პოლ პოზიციაზეა. ჯავახიშვილი კვლავ მესამე ადგილზეა და გადანაცვლებების გარეშე, რა დანარჩენი 9 ადგილი. აი აქ ერთ-ერთი ფავორიტია ეს მახარაშვილი, რომელსაც არ ჩვენებია დრო. ალბათ წავა ძალიან მალე სტაბზე, თუ სტაბზე არ არის თვითონ. ერთო ლუკა რა შედეგს დააფიქსირებს, რადგან ახარაშვილი შარშანდელი ჩემპიონატის ერთ-ერთი ფავორიტი იყო, ძალიან კარგად იბრძოდა ის მრავალფეროვანი ტაქტიკებით შემოთავაზეს, სხვადასხვა რბოლებში, სადაც არეული ეტაპები გამოვიდა. ზოგადად კარგი შთაბეჭდილება დაწერა ლუკამ ჩემპიონატზე. მედია წელსაც იპოვის ტემპს და შეიძლება რომ იბრძოლოს მაღალი მიზნებისთვის. ისე თუში ვაუტოთან დროშები ეს შოუშის ეს ალი დროშა იყო. ფათაშორის კაი, კარგი ეს მოგცეს. 1:28 და რა დრო დააფიქსირეს. საინტერესო, კი, კარგი შენიშვნა მოგცეს, რომ თუ ტრეკ მეპს თუ ჩართავს და კი შეგვიძლია ტრეკ მეპს ჩართო, აი ჩავხდეთ. კარგად დავინახავთ უკვე ვინსად არის მახარაშვილმა კიდევ ნამდვილად სასწაული დრო აჩვენა და ჯავახიშვილი მეორეა, რომელიც გამოვიდა 1:29-დან 1:28-800-ზეა საბაზდრო და აი შარშანდელი მებრძოლები ჩემპიონატისთვის, მახარაშვილი, ჯავახიშვილი, ტურიაშვილი კვლავ შეგროვდნენ ერთად. ქვია ბობოხიძეც, რომელიც ასევე ძალიან კარგი იყო მთლიან ჩემპიონატზე. ჩვენ კი
ისაძის მაკლარენს ხედავთ, რომელიც ასევე სტრაპტრეზეა მეორე სექტორში მიდის ახლა. სწორედ აკაკი ახო დაასრულებს ის თავის წრეს და მოახერხებს თუ არა ისიც გამოვიდეს 29-დან, თუმცა ძალიან რთული იქნება ამის გაკეთება, რადგან ჯერჯერობით 1.29-515-ია ისაძის დრო და ნახევარი წამი უნდა ამოიღოს მინიმუმ აკაკი იმისთვის, რომ ეს სამეულში გაივლის ახლა დაასრულებს თავის წრეს ისაძე და გავიგებთ მოახერხებს თუ არა იმას, რადგან ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ, ხდება თუ არა იმ ამ პილოტში, რომელიც პირველი სამეული იქნება რბოლისთვის, ჯერჯერობით მახარაშვილი, ჯავახიშვილი, ტურიაშვილი არიან ესენი. აი, კითხულობენ სულ რამდენი ეტაპი იქნება ჩემპიონატზე, სულ იქნება 7 ეტაპი, 4 ეტაპი გვექნება ახლა ზაფხულში, შუა ივლისამდე და შემდეგ იქნება 3 ეტაპი სექტემბერში და ამით დასრულდება ჩემპიონატი. და ისაძე მოდნავ შეძლო შეემცირებინა სხვაობა, თუმცა 1.29-333 და ფიქსირა, ვერ გამოვიდა 1.29-დან, მაგრამ პირობით მეოთხე პოზიციაზეა ის. ასე დასრულდა კვალიფიკაცია ის რბოლაზე, სასტარტო ბადეზე მეორე ხაზზე გავაგდება. ძალიან კარგი შედეგი იქნება დებიუტანტისთვის ეს ყველაფერი, ჯერჯერობით ძალიან კარგ შთაბეჭდილებას ტოვებს აგარ. კი, აქ ლიდერი პიტებშია, ტრასაზე არიან ტურიაშვილი და ისაძე, ბობოხიძე, ხმალაძე, მიმინოშვილი, ოჩიტაშვილი, ებრალიძე, შენგელია, ბერიაშვილი და ბარბაკაძე, აი ეს გოლები არიან ტრასაზე. ნახოთ, ბექა შენგელი ასტონ მარტინით ასპარეზობს, ჯერჯერობით არის მეათე პოზიციაზე, ნახოთ თუ შეძლებს თავის პოზიციის გაუმჯობესებას. შენგელიამ როგორც ჩანს გადაუხვია ბოქსებისკენ და შეიძლება დავახიშოს მინიმუმ ოჩიტაშვილს და ბარბაკაძეს. ჯერჯერობით ეს პილოტები ყოფს ბოქსებში, მედია გამოვლენ თუ არა ისინი ცდებიან, რომ დააფიქსირონ თავიანთი უსტრაფეს წრეები. რა თქმა უნდა, შენგელიას დრო უმალვე ამულირდა, დრო აღარ ჩაითვლება რაღან, რადგან ის აღარ არის სტრაპწრეზე. ჯერჯერობით უცვლელია ყველაფერი, 5 წუთი დარჩა, 5 წუთზე 20 ნაკლები კვალიფიკაციის დასრულებამდე. მახარაშვილი, ჯავახიშვილი, ტურიაშვილი, დეისაძე, აი ეს 4-ეული ყავს. პირველ მოგვეყოლება პირველ მეორე ხაზზე, რა თქმა უნდა, თუ არაფერი არ შეიცვალა. ეს უკავს ბობოხიძე მეხუთეზე. ახალი ტრასაზე მივიდართ. ატაბერიაშვილთან ერთად, რომელსაც ასევე გასაუმჯობესებელი აქვს დრო 1.22-234-1000-ია პატას დრო. რა თქმა უნდა, სურს მასაც, რომ შეიძლება მაღალი პოზიციები დაიკავოს. პატას დებიუტანტია ხო წელს? პირველად იღებს მონაწილეობას. კი, შარშან არის. სტიმით პროფესიონალ კომპიუტერით არის, თუმცა შარშან არ ყოფილა პატა და ეხლა არასრულებს პატა წეს და ნახოთ ნიკა ებრალიძე რა შვება ასტონ მარტინით. ნახოთ ნიკა გადაკვეთს ფინიშის ხარს თუ ეხლა იწყებს წეს. არა, როგორც ჩანს ეხლა იწყებს წეს. ელაძე რომელიც გამოვა ტრასაზე როგორც ჩანს, ისეთდება რა ამ შემთხვევაში, ჯერჯერობით ხელავზე მე 14 პოზიციაზე ყავს. ამასობაში ებრალიძის წვანი ასტონ მარტინთან ერთად მიდივართ პირველ სექტორში. საინტერესოა ნიკას დრო რა იქნება. ჯერჯერობით ნიკა მერვე პოზიციაზეა. ნიკა მონაწილეობდა შარშანდელ ჩემპიონატშიც, გამოცდილება მას საკმაოდ დაუგროვდა. ინტერესოა ნიკა წელს როგორ მოახერხებს თავის წარმოჩენას და თუ არა საპრიზო ადგილებზე. სკილუკიტური უკა ტურიაშვილი მოქმედი ჩემპიონი, რომელიც ბრწყინვალეს ტურში აღნიშნეს. მოახერხა ტიტულის მოგება უკა ისტორიაში ჩაიწერება როგორც პირველი ვირტუალური ჩემპიონატის გამარჯვებული. კი, საქართველოსში ყოველ შემთხვევაში პირველი ფორმულა ვირტუალური ჩემპიონატის გამარჯვებული. ნახოთ რას იზავს. ჯერჯერობით მესამე ადგილზეა, სტრაპწრეზეა და მას აშორებს ამი მეათედი აბა ჯავახიშვილთან, აბა კლუბზეა, სულ 3 წუთზე ნაკლები უკვე დარჩენილი დასრულებამდე და ალბათ 2 წუთს კიდევ მოასწრებენ მაქსიმუმ ბოლები, რომლებიც 3 წუთზე არიან, თუმცა საბურავიც არ იძლევა ამდენი წუთის მიყოლების განხორციელების საშუალებას, დეგრადირდება შემდეგ და ამიტომ პირველი 60-ზე ფაქტობრივად პირველი 3 წუთზე უნდა ეცადო მარჯვენა. ანუ გადაყვეთ აქ ფინიშის ხაზი ტურიაშვილმა, თუმცა ვერ მოახერხა გაუმჯობესება. სხვათა შორის მახარაშვილს სასწაული დრო აქვს დაფიქსირებული,
როდესაც პირველი პოზიცია დააფიქსირა მაშინ ვე წამი მოიგო თავის მეტოქეებთან პირველ რიგში მე ორი ადგილთან ეგი ლევან მიმინოშვილი რომელთან ერთადაც მივდივართ ახლა ტრასაზე ლევან ჯერჯერობით მე 7-ია ნახოთ მოახერხებს თუ არა გააუმჯობესოს თავისი დრო ჯერჯერობით მეორე სექტორში პირველ სექტორში ჩამორჩენა ქონდა მაგრამ ცირედი და მესამე სექტორში მას საშუალება ექნება გააუმჯობესოს თავისი დრო აი ასე ლევანი მიკროფონიდან გადაინაცვლა სიმულატორზე ნახოთ შეძლებს თუ არა ისე წაუძღოს რბოლას როგორც უძღვება როგორ კარგადაც უძღვება ხოლმე აი მიკროფონის თანხლებით გახსნილი ფრთით უტევს იჯიდას ქუჩებში ნახოთ ლევანს ძალიან კარგი დრო ქონდა სხვათასურის დაბალი წუთი 29 აჩვენა მან 26 აჩვენა მახარაშვილმა საერთოდ დაასრულა ეს კვალიფიკაცია ყველანაირი გაგებით ლუკა რაზგვერჩი სანახაობას ნუკპარავ 1.27.65000-ზე არო იცი შეიძლება მთელი დღე რომ ისწე დანარჩენ პილოტებს შეიძლება ვერც მოახერხონ ამ დროის ამოღება ამასობაში მიმინოშვილი გადაყვეც ახლა ფინიშის ხას და ლევანი რჩება მეექვსე პოზიციაზე არა ერთი პოზიციით უკეთ ერთი პოზიციით აინაცვლა ლევანმა მე7-ე იყო ეზო გადავიდა მე7-ეზე მახარაშვილმა კი Redbull-ი სტილში როგორც წელს Redbull-ი გამოიყურება, ისე დაასრულა. ასვა წერტილი ბოლოს კვალიფიკაცია. აბა ვინ იგებს Steam-ი იგებს, ანუ პერსონალური კომპიუტერის ფლობელები არიან პირველ 4 პოზიციაზე, შემდეგ აკაკი დეისაძე არის მე5-ეზე Xbox-ი, Xbox-ი ჯერჯერობით უგებს PlayStation. აა და PlayStation-დან საუკეთესო ჯერჯერობით ლევან მიმინოშვილია. რომელიც მეექვსე პოზიციას იკავებს, მე7-ეზეა ბობოხიძე. ჩიტაშვილი არის 9 ადგილზე, ბექაშენგელია 10-ეზე, ბერიაშვილი 15-ეზე, რომელიც ბოქსებში იმყოფება და აი ახლა გამოდის ტრასაზე, თუმცა რა მოასწრებს ის ტრაფი წრის გავლას და ლევან ბარბაკაძე კეტავს აქ 12-ეულს. ასევე გიორგი ხელაძე ყავს 14 ადგილზე, რომელსაც არ დაუფიქსირებია თავისი დრო, საერთოდ არ გინახავს ტრასაზე. დასრულდა კვალიფიკაცია პირველი სამეულისთვის, თუმცა დეისაძე ყავს ჯერჯერობით სწრაფწრეზე და ჯერჯერობით სწრაფია ძალიან აკაკი ნახოთ მოახერხებს თუ არა, თუმცა ეს ის დროსთან შედარებით იყო ნახოთ აკაკი მოახერხებს თუ არა კიდევ გაიუმჯობესოს თავისი ადგილი ჯერჯერობით ის მეხუთე პოზიციაზეა და რა თქმა უნდა ცდილობს და ეცდება ბოლომდე რომ რა შეიძლება არგად გამოვიდეს ლევანდელ ჩემპიონატში, გავიდა ის წორ ფინიშის წორ ხაზზე და ეისაძემ გადაყვეთა, გაამჯობესა და მეოთხე პოზიციაზეა დეისაძე, ჩამოაჩოჩა ესე ხმალაძე, თუმცა ხმალაძე პილოტი, ხმალაძე წრეზეა, ხო? ეს წრეზე უნდა იყოს. ნახოთ უპასუხებს თუ ვერ უპასუხებს ხმალაძე. ხო, ხმალაძე აბზია, ისი ძალიან მალე დაასრულებს თავის წრეს. ხო, მახარაშვილზე საუბარი საერთოდ ზედმეტია, ხო? იქ ვერავინ ვერ ახერხებს ახლოსაც კი მივიდეს იმ დროსთან, რა დროს დააფიქსირა ლუკამ 1.27.65 არ ვიცი. ასწაული დრო ის გაიარა თავი. მაგრამ ეს ეგ გულიოთ. ოკეი. ხმალაძე დარჩა მეხუთე პოზიციაზე. მოახერხა როგორც ჩანს გაუმჯობესება. აი შედეგები, საბოლოო შედეგები კვალიფიკაციის 27.6 საუკეთესო წრე. ფენომენალური წრე ლუკა მახარაშვილის და 1 წამზე მეც აგებს წამს და 2000-ით აგებს საბა ჯავახიშვილი მასთან Redbull-ი. One mission არის, როგორც იტყვია. ლუკა მახარაშვილი შარშანდელი ფიასკოს შემდეგ მას ბოლო ეტაპზე safety car-ის გადასწრების გამო გაურკვევლობა მოხდა safety car-ის მაშუქებთან დაკავშირებით და გადასწრების გამო დისკვალიფიკაცია მიიღო და დაკარგა პოზიცია საერთოდ top 3-ში ჩემპიონატში და ძალიან მონდომებულია ამ ჩემპიონზე რომ რეაბილიტაცია მოახდინოს ქართველი ვერსტაპენი Mercedes-ით, ხო, მათე ეგრე გამოდის, მაგრამ და მოხვიდე შემდეგ ეტაპზე და ცადო რომ შენს ხო, შენ იგივე იგრძნო, რასაც ეხა ლუკა გრძნობს, ლუკას ედრიან ნიუის იმის რა ქვია, ოკნოტის რამდენიმე ფურცელია ველაფერის სისტრაფეზე და კონცენტრაციაზეა დამოკიდებული. ნებისმიერი გამოწვევისთვის მზად უნდა იყოს. ჩვენ ეს შეგვიძლია. დახვეწილი დიზაინი, ველური ხასიათი, Lenovo Legion-ი.
ემზადები ჩვენ სტარტისთვის უკვე არ გვექნება აუტლაფი. Ама შეასე დაიძრებიან, ახლა პილოტები დაიძრა მთლიანი პელეტონი, როგორც ჩანს, მახარაშვილმა შეინარჩუნა პირველობა, თუმცა ძალიან მჭიდრო ბრძოლა აქ პირველი ადგილისთვის, მაგრამ არა ლუკა მაინც დარჩა პირველზე, ჯავახიშვილი მეორეზე, აქ რამდენიმე პილოტი გადავარდა ტრასიდან და ისაძე გადავიდა მესამე პოზიციაზე, რა ძალიან მაგარი შედეგია ეს აკაკისთვის. იმინოშვილია მეოთხე, რომელიც აი ასე ახლო ბრძოლაში ახლა უტევდა სწორედ დეისაძეს, გოჩიტაშვილი იყო მის უკან, ორი ალფა რომეოს ბრძოლა გვაქვს ახლა ტრასაზე, მახარაშვილი, ჯავახიშვილი, დეისაძე, მიმინოშვილი, გოჩიტაშვილი, ბერიაშვილი, ხელაძე, ებრალიძე, კაჭარავა და ხმალაძე ყავს აი ასე ათეულში, სანამ პილოტები დაიწყებენ ერთმანეთის შეტევებს, მე შეგახსენებ, რომ ჩემპიონატის პარტნიორია მსოფლიოს უძველესი კომპიუტერული ტექნიკის წარმოებული კომპანია ლენოვო. Და ასევე სპეციალური პრიზი საკოლექციო, ფორმულა 1 საკოლექციო მოდელი დააწესა ჰობიშოპმა, რომელიც დღის მბოლელს გადასცემს აი საჩუქარს და ახლა ძალიან კარგი საჩუქარია, თუ გავითვალისწინებთ იმ გამოცდილებას, რომელი გამოცდილებაც შარშენ მიიღეს ბოლელებმა, ეს საჩუქარი რამდენიმე მბოლელს გადაეცა. ძალიან ისიამოვნეს ამ ყველაფრით, მანამდე აქ ხელაძე დაქვეით და მე-14 პოზიციაზე. ხელაძე გამოეთიშოს საერთოდ ბოლას. მახარაშვილი, ჯავახიშვილი, დეისაძე არიან პოდიუმის პოზიციებზე, ძალიან ახლოს მიყვება ახლა ჯავახიშვილი უკვე მახარაშვილს, როგორც ჩანს, საბას ძალიან კარგი სარბოლო ტემპი აქვს და ეს მერსედესი. თუმცა VSC არის ახლა ტრასაზე, აი გამოჩნდა ნიშნები, რომ ვირტუალური სეიფტი არის ყავს. თუმცა გამწვანდა ტრასა უკვე. შეგვიძლია სარბოლო საბრძოლო რეჟიმში გადავიდეთ, მახარაშვილი უკვე დააფიქსირა უსტრაფესი წრე, რა თქმა უნდა, ის წრე. თავისუფალია ტრასა, არავინ არ უშლის ხელს და 1:40 უკვე გაჩვენა ლუკამ. ჯავახიშვილი იყო ძალიან ახლოს, თუმცა ახლა ცოტა ჩამორჩა მახარაშვილს და პირიქით დეისაძე და მიმინოშვილი წამოეწივნენ მათ. დეისაძე ძალიან კარგად გამოიყურება ჯერჯერობით დებიუტანტის კვალობაზე. არძეც იქ ერთი პოზიცია მოიგო და უკვე პოდიუმის პოზიციაზეა და მიმინოშვილი როგორ მიზდევს აი ამ დეისაძეს, როგორ ჩანს ძალიან საინტერესო ბრძოლა გვექნება პოდიუმისთვის. ტურიაშვილი არის დაქვეითებული ამასობაში, გამოჩა პატარო ტურიაშვილი, გადავიდა ბოლო პოზიციაზე, ფაქტობრივად ხელაძე გამოეთიშა ბოლოს და დანარჩენი ერთი პოზიცია მოიგო ლუკამ ახლა პატაბერიაშვილს გაასწრო, თუმცა ძალიან დაზარალდა პოზიციების ფასი. საინტერესოა იქ სტარტზე რა მოხდა. აწყის პოზიციებზე მაღლა იყო ძალიან ტურიაშვილი, მე სამესამედან დაიწყო. ხო, და როგორც ჩანს იქ კონტაქტი ჰქონდა რომელიღაც ბოლელთან და ამის გამო ძალიან დაქვეითდა. 14 ადგილზე და შეუჩოველი პოზიციაა ეს ლუკასთვის, მაგრამ ლუკა ყოველთვის ბოლომდე იბრძვის და იმედია ახლაც იქნება. დაბურავს რაც შეეხებათ მხოლოდ ტურიაშვილია ახლა ბილიკის აბურავზე. ამ ფისტიდების აბურავზე მახარაშვილი დანარჩენი ყველა არის ასფალტიზე. ჩვენი მივიდივართ ახლა მიმინოშვილთან ერთად დიდას ტრასაზე. ტრაფესი წრეები გაცვალეს ახლა მახარაშვილმა და ჯავახიშვილმა, საბა ძალიან კარგი საბრძოლოა. ერთ წამზეა ჯერჯერობით ის თავის მეტოქესთან და იმედია მოახერხებს დაეწიოს და გახსნა შემდეგ. სადა რა თავარია ძალიან ლამაზი ბრძოლა გვაჩქოს. მიმინოშვილი კი ჯერჯერობით ხოს არის, თუმცა ის მომენტ პოზე ვერ ეცევა ახლა და ვისაძეს მესამე წრე გვაქვს უკვე მიიღებენ პილოტები ის გააქტიურების საშუალებას და აქედან გამომდინარე რომიც ახლი და ახლო შეტევები მომიიღო ეისაძის ხომაგები ყავს ეისაძე მაგარია ეკეიტი მართლა კარგად დადის ახლა პირველად გამოდი ჩემპიონატზე და ეგრევე ეს მესამე პოზიციაზე არის და ბრავო ძალიან სულია სულია ძალიან სწრაფა გადიოდე მიიღება ერო მაქსიმუმი ამ. ხო, ერთია სახში შენთვის იქ კომპიუტერთან ბოლა ჩაატარო და ერთია როდესაც აი ესე ჩემპიონატზე გამოდიხარ ჯერჯერობით აკაკი ძალიან კარგ შტაბეჭილებას ტოვებს. აა ადვილი არ არის ესე მესამე ადგილზე იყო და აი ასე გამოცდილ ბოლელებს მიზდევდე უკანა ასევე გამოსტინ ბოლელს აყავებდა მიმინოშვილი ყავს ფედელობაში, რომელსაც გააქტიურებული აქვს აფთა და დახურა, რა თქმა უნდა, რა გამოსა ის გამოყენება აკრძალულია. როგორი მჭიდრო ბრძოლა გვაქვს, ხო, ვერც მახარაშვილი გარბის ჯავახიშვილისგან, ვერც დეისაძე მიმინოშვილისგან და აი უსტრაფესი წრეათვენ ახლა ლუკა მახარაშვილმა 32 ვეღარ დავინახე მეათედები.
ბევრად დაეცა ხა დრო, იმიტომ რომ საწვავი ბევრი ასხი ავტომობილებში კვალიფიკაციის განსხვავებით და ანუ რამდენიმე წამით დრო გაუარეს და თუმცა აი ბოლის ბოლოს როცა ახასიათებს მაგარი უკვე უახლოვდება ურიაშვის აპირდები აქ ჯერჯერობით უკვე კვლავ მე-12 პოზიციაზეა შეიძლება დაზიანებული ის ბოლიდი და აქედან გამომდინარე ვერ ახერხებს ჯერჯერობით ფონს გასვას შორს არის მისგან ნიკა ებრალიძე რომელიც აი აქ რა ხდება წინ აქ დეისაძე და აქ ჯავახიშვილმა დაკარგა ერთი პოზიცია როგორც ჩანს გადავარდა ტრასის ფარგლებს გარეთ აქ მიმინოშვილი ძალიან კარგად უტევდა საბას თუმცა ვერ მოახერხა ამის გამოყენება ლევანმა მიმინოშვილს კი ასეთი რბოლა მივიღეთ ტრასის წრეში შუტავს უტევს რა თქმა უნდა ჯავახიშვილი მას გამარჯვებისთვის უნდა ბრძოლა და ისაძე ჯერჯერობით ამაში ძალიან კარგად უშლის ხელს მეორეზეა და ისაძე აკაკი ნამდვილად ან ფიცრის გასულა ძალიან კარგად გამოიყურება შეტევა გარე ტრაექტორიიდან უტევდა აქ ჯავახიშვილი თუმცა ოპტიმალური ტრაექტორია მაინც და ისაძეს ეჭირა და შეინარჩუნა თავის მეორე პოზიცია ამერდება რა თქმა უნდა საბა დევერტო შეუტევს და აი გარედან აღარ იყო მანძილი მიმინოშვილიც იყო აი ესე გარე ტრაექტორიით მიმინოშვილის ტილობს გამოიყენოს ეს სიტუაცია და კონტაქტი მოხდა და დატრიალდა აქ მიმინოშვილი როგორ ჩანს და აქ შეიძლება კიდე და არ მოასწრო მას სიჩქარის აკრეფა ეხლა აქ მაგრამ აი ძალიან დაზარალდა ლევანი სადამ ამ სიტუაციის გამოყენება და აბოლოც უდა დასულდა მისთვის კიდევ კაი რომ არ დაზიანდა ან არ დააგაჩერდა საერთოდ გასაზე. დაკარგა, დაკარგა დიდი დრო, თუმცა ძალიან კარგი ბრძოლა გვაჩუქეს ოლელებმა. ვალიდან დიდი და ფასაიას. ამაზე ეპიზოდი მივიღეთ, ჯერჯერობით კაჭარავა 6 პოზიციაზე იყო გოჩდა. თეზია ეს ორი პილოტი დებიუტანტები არიან. PlayStation-ით გამოდიან. ძალიან კარგია რომ ასე ემატება ემატება მომენტ. რაოდენობა შეგახსენებთ რომ ჩემპიონატის პარტნიორია მსოფლიოს უძველესი კომპიუტერული ტექნიკის წარმოებული კომპანია. Lenovo ხოლო დღევანდელი დღის მომბოლელს საკოლექციო მოდელების მაღაზია Hobby Shop-ი დააჯილდოვებს Formula 1-ის მოდელით. ეს იქნება მთავარი პრიზი რომელსაც მიიღებს დღის მომბოლელი იქ ინტერესო იქნება მიმინოშვილის ტემპი რამდენად მოახერხებს ის და შეძლებს დაბრუნდეს ბრძოლაში. ეჯერობით ლევანი მეოთხეზეა და საკმაოდ სოლიდურ დროს აღებს წამსაც. ისაძესთან უკვე მახარაშვილი კი კომფორტული სხვაობით წინ ახერხებს ბოლის ლიდერის რანგში ჩატარებას მეორე პლავსაბანი ჯავახიშვილია დაბრუნდა საბოლოო მეორე პოზიციაზე თითქოს დაკარგა ძალიან მეორე ხუთი წამია ახლა იაშელი კი ნელ-ნელა მეთოდურად ეწევა თავის სიმიკა ებრალიძეს თუმცა ჯერჯერობით ვერ ახერხებს ამასობაში საინტერესოა როდის დაიწყება პისტოლების ტალღა, რომ შევიდნენ გოლელები, გადაიცვან საბურავები, ჯერჯერობით ყველა არის მედიუმზე ან ჰარდზე, მახარაშვილი არის ჰარდზე და ბუბოხიძე, დანარჩენები არიან მედიუმზე, გარდა პატა ბერიაშვილი. რომელი პიძია ახლა? ინტერესოა. ახლა შევიდა ბერიაშვილი, ნახოთ როგორი მუშაობენ. ფერარის მექანიკოსები. აუ შეფერხება აქვს როგორც ჩანს, წვირი შეცვალა. აჩ შეცვალა ბერიაშვილმა როგორც ჩანს დაზიანება ჰქონდა იქ შეიძლება სტარტის დროს მიიღო ეს დაზიანება მისმა ფერარიმ რუნდება ტრასაზე ბოლო პოზიციაზე იქნება ბერიაშვილი კვლავ რბილი ტიპის საბურავებით საინტერესო ტაქტიკა აქვს არჩეული მას მახარაშვილის უსწრაფესი წრე 1.32 მეათასედი უკამოკლედ დაფრინავს ტრასაზე 6 და 1-ია უკვე სხვაობა მას და საბას შორის მიმინოშვილი კი ნელ-ნელა უმცირებს დეისაძეს სხვაობას ეწევა და მათ შორის ალბათ ძალიან მალე წარმოიქმნება ისევ საინტერესო ბრძოლა სერია ნომერი 2 საინტერესოა ისე ვინც უყურებს ახლა ფენლაის
ბევრი ადამიანი ადევნებს სხვას, ხო უფრო ეს ლაივ ისმული გააზია, რომ მე ცოტა ძალიან დაგვეხმარება ის, რომ გავზავდო ჩვენ ის აუდიტორი ამ ყველას ფოტო და ლაივ და გააზია, რომ ეს ისმული და დააკომენტარო თავისუფლად. Da, zogadat gamohate, tkveni azri, randomat moqtsonit virtualuri rbolebi, miigebdit tu ara monatsilaobas da. Liat ukhomagot pirval rikshi amatun pilots, Qarashvili 7-zi adis uqe gavakhishvotan brzolashi da ak zainteresua vini gaxnis sepshi. Qveli vini gaxnis stopebis talgas, vejrobit qvela piloti trasazia Beriashvili da. Am folod boxebshi. Uriashvili Qaçarova chevida khistitibis saburavebit Iasparezebs saburavit Iasparezebs Iasparezebs Qaçarova Ebralidzets iqo pitstopze rogorc vdebi Roger ar gadauqetavs ubralot finishis khazi Chidro brzolebi jejerobit ar gvaqs Bobokhidzesa da Khmaladze shoris is brzola DRS-is zonashia uqe Khmaladze მოახერხებს თუ არა გამოცდილი ბობოხიძის გადასწრებას გიორგი ერობით ეზო მეცხრე პოზიციაზეა რეზოც ანუ მაგალი მიზნებისთვის უნდა იბრძოდეს როგორც იბრძოდა შარშანდელ სეზონში თუმცა ეს პირველი რბოლაა მაინც მოთელვა და ამიტომ გამომდინარე ადაპტაცია ჭირდებათ ბოლელებს იმისთვის რომ შემდგომ უკვე ეგე ეტაპებზე ეგეთ გამოიყურებოდნენ რა თქმა უნდა გახურდება ჩემპიონატი და უფრო საინტერესო ეტაპებს მივიღებ ჩარშანაც ასე იყო ნელ-ნელა დაიწყო ყველაფერი და მივიღეთ ძალიან მრავალფეროვანი ჩემპიონატი აქ ახლა ახლოს არიან ერთმანეთთან გიორგი კაჭარავა და ლევან ბარბაკაძე ნახოთ კაჭარავა აღწირებდა სხვაობას ნახოთ ჩემპიონატს თუ არა და ნახოთ ეტევები უკვე კაჭარავაზე მისიონზე დინამიკურად თქვა ბოლას ეწევა ვიზუალურადაც ჩანს რომ უახლოვდება რა კაჭარავა ლევან ბარბაკაძეს ნახოთ შეძლებს თუ არა შეტევის განხორციელებას აქჯერ ადრეა რა თქმა უნდა უკვე ძალიან ახლოს არის მაკლარენი ალპინთან და ის გახსნის საშუალებაც ექნება ძალიან მალე უკვე კაჭარავას ცდილობს რა თქმა უნდა ბარბაკაძე შეინარჩუნოს და სამწამიანი ჯარიმა მიიღო შენგელიამ რეკლიმიტების დარღვევისთვის საკმაოდ კაცრად კონტროლდება სისტემის მიერ თვითონ რეკლიმიტები და აქ გადასწრება რომ გადაასწრო ბარბაკაძეს გადავიდა მე-7 პოზიციაზე მე-8-ზე დარჩა ბარბაკაძე ჯერჯერობით ლევანს როგორც ჩანს ტემპი არ აქვს ვიზუალურადაც ეტყობა ამ ყველაფერს უმალვე მოწყდა აკლარენი ალპინს ხო შენგელია მიიღო სამწამიან ჯარიმა რომელიც რა თქმა უნდა გაურთულებს ბოლას ვიდროში ყველოთ ის გასწრივ აფერი არ იცვლება ლიდერებში პირიქით იცვლება ის რომ ახარაშვილი უფრო და უფრო წინ მიდის 8 და 4-ზეა ახლა ლუკას აბასთან და ისაძეც მესამე პოზიციაზე ჯერჯერობით მიმინოშვილი ოდნავ ჩამორჩა თუმცა მან სტაბილურია ნაჩორის დრო 1 ტიტან სადღაც 1 და 2-მდე ჩამოდის შემდეგ ისე ვადის და ასე სტაბილურად ერთის ერთმანეთი შეცდომის იმედა არიან და მიმინოშვილი რომელიც შეგახსენებთ მესამე მეოთხე პოზიციებზე არიან ისინი და ჩემ რეალურად პოდიუმისთვის ბრძოლაა ეს. ვინ არის, რას ფიქრობ, ჯერჯერობით ის საუკეთესო ბოლები, შეიძლება ვინახდეს ყველაზე პინჩი დაბეშტილება. და ის მომენტია რა, ეხა წინარ ბოლოზე როგორც იყო ფორმულა 1-ის რეალური ბოლაში, ახალშული ვერსტაპენის ფუნქციებს ითავსებს ასე თქო, ძალიან კარგია ლუკაზე როგორ შეიძლება თქვა, არა, მაგრამ აი ჩემი სიმპათია მაინც დეისაძეს, იმიტომ რომ დებიუტანტია პოდიუმის პოზიციაზეა და საერთოდ დეისაძე თუ ავიდა პოდიუმზე, ჩემი აზრით ალბათ ის მოგოლელი იქნება, სწორედ ატაკი. მაგრამ თულია ასე დებიუტანტმა შეძლება ესე გამოიყურება და ამას ამაში ბოქსებში შევიდა. სწორედ ატაკი ვნახოთ რომელი ტიპის რეზინზე გადავა დეისაძე. ნახოთ დაასწრო ლევან მიმინოშვილს შესვლა. მე ვფიქრობდი ლევანი ესდებოდა თუ არა ანდერკატს, ანდრე შესვლას არა დაზიანებული იყო. თათან როგორც ჩანს აქ კარგავს დროს ეხა დეისაძე ფთის შესვლაში. გამოვიდა ფიქრიდან. ხო ძალიან დიდი დრო დაკარგა აქ დეისაძემ, შენგელიამ გამოასწრო მას. მე-6-ზეა ჯერჯერობით აკაკი თუ რა თქმა უნდა, ხო. პერონული გადაასწრო, რადგან არავინ არ ჩანს ამ ძალიან ჩქაროს მომდა გრძელ არ ფინიშის ზოლზე მე-6 პოზიციაზეა დეისაძე და
Miminoșulis box, îți dau bizdros atram, dar uite, probabil am mătă. Alian tuli, cum am spus, ce n-ar fi un bani pentru un arze gada uite. Albat volum de. Opa, este trboli volum de un iaros, dar nu. Dar și carus nu ne mosa cu obi de habra obi de gradație, ma galia, ma gram, la uite alistine, cum mă sun. Am de întrega iara, man. S-a șolt tipi sabura obi, este trist tipi sabura, nu ne dați volum de. Am aharașuli romelit, sul marto, bașia iese. La distrasa ze, pot să zicem o ce nu vole, aici iese. Dar liniar tu link nevoie, mă culet, ca să dam marți ceva, am ieni handicap, eu fac asta, bastan, să nu mai iese. Se iubs, luca trasa ze, e ca să neutron, e ca să ne vedem, e ca să spune și computerul, tehnic, e ca să ne vedem. Ce modele din magazia Hobbyshop? Pe unde îl vizi un bolet sau formula e pis ce model? Bucură ce un Luca Mahara și se putea un festa pe niște chestii toți. Dar am făcut Luca să o fi tot alba tari. Asta e Cristo, ca teoria ta, trametli Hamilton, și eta se va urce unii, am visi referenție vida de gamă mâinare, Robert Pepi, o DS4, Hamiltonis funcție și causeps, unde s-a Hamilton dominat, da? Au vreo timp de nu-mi ucea el, iar W Summit e taset dominația, ro? Uite, așa, e mi-o pausa a hlos, tu-mi zare, atât cum am unda Mercedes și Hamilton. Ușa aici leva paralelis ga o leva vitre. Ești ta pe înzem? Tertmet, trăși tertmet, te-l iau și mi-a tădiți amiex. Hau, bamas, ne-o reat gilosen, ha, saba geaua hișvultan. Fac ma o talion de discoa, bas, aș vol de hirtița, mi-ți reze, alion. Alian magreda moi coreba rezo bobo xidze mas miego aksanta jarina trasis limitebis dargobis gamo ori qoltelotanshi akhla aseti shengelia da boxidze uriashuli ki nelneva metsre pozitsiaze avida amasobashi ujerbit khmaladze ar qolia stopze da ar qolia stopze nakharashuli javakhishuli Ashuli da, Shengelia, Ebralidze, Matsak. Igive Jarima, miigo ukve daiqes dagroveba, track limitis darovebistvis, Jarimebis, imto randomime jer patiob sistema, mesami darovebs Jarimebs da, imto agroveben am darovebs, rogor chans golelebi da ukve shua bolis shua tselshi vart da ukve tsamovide Jarimebi. Po amasobash Gochitashvili shevida, boxebshi, meotkhe pozitsiaze. Anamde, Shengeliat boxepșia, da, am putut pe mama mista sa șoliba, de isa, mista sa șoliba, de isa desrom. Erti poziția moego, gocita șulișe, da, ideu erti plusi moego, plus erti poziția de isa desrom, gada, vedem, eu triad gilzeda, acum tavari brzola, mi-mi dinare, de isa desa, da, mi-mi nu șul șolis. Ei, da, mi-e velo de biro, diseva levani, pero, am venat din ușaua tuare, ne-am dercat un agramic, viscasat un listine beliarom. Cuiris, tăcet suala principiului de însă din amis, amis italian, din idroda carga. Acum am să dăm beriașul dau carga, golidan, ha, aust asaze, asetiori, aust ceva de beriașuli. Am tu caruar am, thormeti monatzi le dau cea gergerobit. Dar probleme bie, absolut fără meus. Problema că de răgat ar chans. Acolo e absolut fără meus. Să vedem în apărți clubi, aruici, risi bralia. Nu gândi, uala pe vizia. Așa arunda e costa asta stan, bolidi. Ebze și e toba asta, nu minoșul ăștia, robit. Mei sa mezea, Levan, ise sa interesul i kneba, Levan, mă rom. E costa o de vă tris pole, lista, o de mas gada e ces. Tau i stau. Să vă modele ai zusta ta ahla, avi zalien sa interesul, epizodi, mi minoșul ăsta, boxepși. Eu n-a hotram din ăsta, apat mă vim sa hurebian, mas. Asta vechi, hawa hișvilit boxepși, claus. Da, asta e atât. Stopi, chestii tipi saburau, bine, nu știu ce zâne, un argi put stopi. Gama uida Alfa Romeo, rogor achlos ikne bine, achlar Red Bulli da. Alfa, acșei leba, zâne, să interesul brzolat, mi gătea, pus mai ore poziții stuis, pus ore piloti, jer jer obit, odiomis poziții bziarian. Ata, eha guek itche bine, ro achla șemu vedi, da mi minoșuli, comentatorii ro, Formula RT egari, o da ki egaris. Salam Beridze, kitulov, sa chiar uțeri, guare uțeri. Ei, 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 ei,
აქ ვერ დავსვით კომენტატორად, არ დაგვთან. და როგორც საჭესთან. ხერხამ ეკრანის მეორე მხარეს. ხო, სერიოზულად ხმარობს როგორც ჩანს საჭეს ლევანი მიკროფონის მსგავსად და ახლა ჯერჯერობით მე3-ზეა. დაინტერესება სეზონს დაიწყებს თუ არა. იუმით. ერთ წამზეა ის ჯავახიშვილთან დეისაძე. დროი ჩამორჩება. დეისაძეს მეორე პიტ სტოპი. ორი სტოპი ქონდა როგორც ჩანს. ალბათ არ ვიცი რიქი. და სეიფტი კარია ტრასაზე. გამოგაქვს, საინტერესოა რატომ არის უსაფრთხოების მანქანა ტრასაზე, აი როგორ შეჯგუფნენ ახლა სამეული. ეს რა თქმა უნდა აწყობს ჯავახიშვილს, თუმცა ყველა საფუძვი პიტი გაკეთებული, ვინც ორი პიტი გააკეთა ესეა. დაჟო რა მოხდა ტრასაზე? აი გვეკითხებიან პატა ფაზა. ადმინ მე ვიცნობ თითქმის ყველა სერიოზულს ეს ელასტან ადმინი ვარ. უსულ სიმ რეისინგში ის შემირა დაგეხმარა. ვერ LFM-ი SRO. იგი თამაშობენ ბიჭები და ჩვენ ჩემპიონატის გვაქვს. რომელიც ჩავატარეთ გაზაფხულზე. პატა ჩვენ დისკორდში დაემატე, პეიჯი დაალაიქე, პეიჯი დისკორდში შემოდი და იქ შეგვიძლია. ამდე კი უსაფრთხოების მანქანაა ყлау ტრასაზე, შეჯგუფებს ის პელეტონს. იმინაშვილი კიდევ ერთხელ შევიდა ბოქსებში, საინტერესოა ლევანის გადაწყვეტილება. ხო შეიძლება სხვა ტიპის საბურავებიც კი მიიღოს ლევანმა. სხვათა შორის ძალიან კარგი სტრატეგიული გათვლა იქნება ახლა. ეს ყველაფერი, მოდი ნახოთ ლევანი სხვა ტიპის საბურავზე გადავა. ქენი ლინკი სად არის ბოტო? მე ამ ლაივის ლინკი პირდაპირ ბრაუზერიდან შეგიძლია. ან შეიძლება. ნაშული გადავიდა აქ საშოუ ტიპის საბურავზე, როგორც დავინახე. ეს ვარ და კარგალეო პოზიციები, მაგრამ ახალთახალი საშოუ ტიპის საბურავი მიიღო, რაც მისცემს მას საშუალებას, რომ უფრო სწრაფი ფოთან შედარებით, თუმცა ისე გაცვეთილია ახლა სხვების რეზინიც, ერთი წრეგაი არის მაგ საბურავით ერთადერთი ყველაზე ხანდაზმული რეზინი, ვისაც აქვს ასაზე, ეს ებრალიძია, ექვსი წრეგაი არის წრეა მის საბურავის ხანდაზმულობა. პარბახაძის კი 4 წრეა სწორედ ამ პროექტს ვითხრიანი ეს დიდი ხნის წინ შეცვალეს მათ საბურავი. საინტერესოა ჯერ არ გადის უსაფრთხოების მანქანა ტრასიდან. აქ პირველობისთვის ძალიან საინტერესო ბრძოლა გვექნება, რა თქმა უნდა, ჯავახიშვილი უმალვე შეუტევს მახარაშვილს და ერთადერთი რაც ყველა ძალიან მენანება ახლა ყოფის შემყურე ის, რომ არ მონაწილეობს ამ პირველობისთვის ბრძოლაში ტურიაშვილი, რომელიც ასევე გამოეთიშა 11 მონაწილე დაფრჩა ტრასაზე, როგორც ჩანს ტურიაშვილის აი ამ ტრაქტორთან გამოიწვია, ამან გამოიწვია სწორედ სოფთხოვის მანქანის გამოსვლა. ნახოთ, ეხლა ალბათ ჯავახიშვილი უნდა ეცადოს მეგრევე შეუტყოს ახარაშვილს, იმიტომ რომ ახარაშვილს უკეთესი ტემპი ჰქონდა ბევრად მთელი რბოლის განმავლობაში და თუ გაუშვა ერთი ძალიან ცოტა შანსია რომ მერე დაეციოს, ამიტომ ეცდება რომ კარგი სეიფტით არის რესტარტი ქონდეს და კარგი იქნება პოზიცია მოიგოს და შემდეგ იქიდან შეძლოს რაიმეს გაკეთება. უფრო სხვა შანსი ფული იქნება სხვა ვარიანტში გამარჯვების. ბოლა. აბა ჯავახიშვილისთვის, აბა საკმაობის ისტი. ბოლელია თან შეუძლია აგრესიულად შეტევა, ემზადება ახლა მახარაშვილიც. რესტარტისთვის ნახოთ, ნახოთ. ხო, ჯოჯოს არ გადის, საფრთხოს მანქანა და დებიუტანტებმა როგორ კარგად ისარგებლეს. ის აძლევდა აუ პოდიუმის პოზიციაზე გოჩიტაშვილია მეოთხეზე. ჩიტაშვილი უკან იყო, თუმცა ახლა როგორ კარგად მოიყურება ახლა მეოთხე პოზიცია. ნამდვილად კარგი შედეგია ჯერჯერობით გიოსთვის, რადგან უკან იყო ის. უმეტეს რომ ორი პიტსტოპი აქვს მასაც გაკეთებული. ნიმინაშვილზე ერთი პიტსტოპი წერია, თუმცა აშკარად ორჯერ იყო. ლევანი მე მგონი ერთხელ იყო შესული დეისაძე. უბრალოდ აღწერია რამდენი წრეა გავლილი სტოპის შემდეგ.
მედიუმი რო აწვია და რამდენი წრე აქ ეს აბურავების და ჩვენს დაზიანება ძალიან ძლიერი იყო თქვენ ასაც რადგან აი ასე უსაფრთხოდ მანქანა მიხანია ტრასაზეა ამან გავა ეს უამაზესი ქმნილება შეგახსენებთ რომ ჩემპიონატის პარტნიორია ლოპიოს უმსხვილესი კომპიუტერული ტექნიკის წარმოებელი კომპანია Lenovo ხოლო დღევანდელი დღის ბოლოს კოლექციო მოდელების მაღაზია Hobby Shop-ი Formula 1-ის მოდელით ესეც საინტერესოა, ვინ გახდება დღევანდელი დღის მოდელი ჯერჯერობით. თქმა უნდა მახარაშვილი ამის მთავარი პრეტენდენტი. იგი შანსი არის, რომ მოიგოს ესეც. ჯერჯერობით 10 წრე გვაქვს დარჩენილი. ძალიან მალე დარწმუნებულია, რომ ძალიან საინტერესო ბოლო გვექნება, კი აი ახლა. ბოლო წრეზეა. ზეით ის არის გავა თუ არა გაჩახდება ამ ტიპში სამეულ შორისაც ბრძოლა და რატომაც არა ან 11-ვე ძალიან ახლოს არის და ყველას ექნება შანსი. ე გამოცოცხლება აშკარად ბოლა როგორც ლიდერებს შორის ისე შედარებით უკანა პოზიციაზე ყოფნებს შორის ნახოთ გაუშვა ესე იყარი. მახარაშვილმა აქ თქმა უნდა საბაცუხებს და შეაწუხებს ბოლომდე. გადაცნენა ფინიშის ხას, განახლდა რბოლა, მწვანე დროშები გვაქვს, აქ შეტევას ამზადებდნენ, აქ ვიღაცა იქ დაივიწა მოვიდა და გავარდა გარეთ, ვინ იყო ეს? ბობოხიძემ კიდევ ერთხელ მიიღო სამწამიან ჯარი, მაგრამ კაჭარავა იყო, თუ არ ვწდები რომელმაც სადა ახლა მანევრის შესრულება. აქ მიმინოშვილმა დაკარგა პოზიცია, მე მგონი მიმინოშვილის ალფა. არა, ბარბახაძე იყო. მიმინოშვილის ალფა რომეო იყო. გულად ბახაძე და მინიშული კარგავა პოზიციებს. მინიშული დაქვეითდა საერთოდ მეცხრე ადგილამდე. აჭარავა არის მეოთხე, მეხუთეზე აინას ბობოხიძემ, შენგელია მეექვსეზე, მეშვიდეზე ებრალიძე, ხმალაძე, მინიშული, ოჩიტაშვილი და ბარბაკაძე. საინტერესოა რა მოხდა იქ. კონტაქტი მივიღეთ რესტარტზე, რამაც დააკარგინა მინიშულის პოზიციები. მერვეზეა ლევანი, როგორც ჩანს ფალაძეს გადაასწრო მან. ფალაძე სპორტშორის კარგავს პოზიციებს, რაიმე დაზიანება ხომ არ აქვს. ის ხوار გადაუხვია. ახარაშვილმა რას თავარია შეინარჩუნა თავის პირველი პოზიცია ჯავახიშვილი ვერაფერს გახდა. ეს სტარტზე 2 და 2 მას ფალაძე ის ფეისაძე ის მე 3-ზე ყავ. ტრაექტორი მაკლარენის ბრძოლა აკაჭარავა უტევს და შიდა ტრაექტორიით შეუარდა, თუმცა ნახო დაამთავრებს თუ არა მანევრს გარე რადიუსით არის ახლა დეისაძე. აი ესე როგორ გატოლმენ ეს ორი პილოტი ერთად სტარტ ფინიშის ზოლზე გადიან ორივე და ჯერჯერობით კაჭარავა პირ მესამე პოზიციაზე გადაასწრო მას ან დეისაძეს. ძალიან ლამაზი მანევრი შემოთავაზა და ახლა გიომ, თუმცა დეისაძე არ ნებდება, ისიც ძალიან ახლოს არის ახლა ის მეტოქესთან მათ ეცტომის გამოყენებას ბობოხიძე ეცდება, რომელიც მეხუთეზეა ჯერჯერობით და რა თქმა უნდა ჩასაფრებული ველოდება ახლა ბოლას. ეს შეიძლება იგი არის შეგვიძლია ჩამოშობა ორი წამით. საინტერესო აქ მიმინოშვილსა და ებრალიძის შორის არის საინტერესო ბრძოლას ამას ზიაზის უკვე ლევანი უკას და ძალიან მალე ალბათ გადასწრებასაც შეასრულებს ფრთის გამოყენებით, რადგან ადვილი ამ წესს გაკეთება. აბძოლა გვაქვს აი ასე პოდიუმისთვის და ისაძე არ მერდება და მისდევს, თუმცა უფრო ახლოს არის ახლა და ისაძესთან ბობოხიძე აკლარენი ფერარის წინააღმდეგ ეს იქნება ბძოლა, თუმცა რეზოს ჯარი მაქვს ხო სამწამი მოსახლული ზოგადად უკვე ახლოს არის, ახლოს არის, აქ არ გარის კარეზონ ძალიან რთული იქნება და კაროს მიმოსახოვში ახლა მანევრის შესრულება. პატა შენ გეხუმრებიან რომ აქ მაინც უხარებენ გულს პატას მაკლარენებს. ო ამიტომ მქონდა ასე ემოციური და ამიტომ გამოიწვია მაკლარენის ბრძოლა, მაგრამ იმედია კონტაქტის გარეშე დამთავრდება ეს ყველაფერი, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ზოს გადასტრების შესრულება არ მინდა, რა თქმა უნდა, ყველას ხომაგობ. იმის მიუხედავად თუ რა ფერის ბოლიძე ზიან ისინი არტფინიშის წორი ზოლი აი აქ ცდილობდა ტრაექტორიის ჩაკეტოს და ძალიან კარგად გამოვიდა კაჭარავას ეს ყველაფერი. აი საიდან დაიწყო გიომ და როგორ ავიდა აღმოჩნდა აი ასე პოდიუმის პოზიციაზე. მიმინოშვილი იყო მე-7 ადგილზეა, ებრალიძის გადასწრება მოახერხა მან და შემდეგი მის მეტოქე იყო შემდგელია.
ორიდან აზია შენგელია მის წინ რთული იქნება თუმცა ალეონმა ბოლომდე უნდა იბრძოლოს საქმე უნდა 4 და 7 უკვე ლიდერებს შორის ყვაობა მახარაშვილი ჯავახიშვილი რა თქმა უნდა მიყაყვაო აჩვენებს თავისთვის და წამიიღო ის ყვაობა საბასთან ახლა წამია უკვე მოკლედ და აულებს ჩადის ასეთი ტემპის პოვნა ძალიან რთული ინ ამდულად ეხა ტრასაზე არის რეალურად ორი იმბოლელი საკმაოდ ახლოს ერთმანეთთან ებრალიძე და იმინოშვილი და ასევე დეისაძე და აჭარავა ორი მაკლარენი რომელიც იბრძვის საპრიზო პოზიციისთვის მესამე ადგილისთვის და ნახოთ საკმაოდ ახლოს არის უკვე დეისაძე ხო დეისაძე უკვე გასტრების პოზიციაზეა გარედან ფილოვდა დეისაძე მე მგონი მოახერხა გასტრების შესრულება მაგრამ შიდა ტრაექტორიაზე იქნება შემდეგი მოსახვევი აქ მაკლარენებს შორის ძალიან კარგი ბრძოლა გვაქვს ჯერჯერობით ინარჩუნებს კაჭარავა იმედია კონტაქტის გარეშე დასრულდება ახლა მათი ბრძოლა და ძალიან კორექტულად იმოქმედებენ ერთმანეთის წინააღმდეგ აი ასეთი ლამაზი ჩასაფრებულია უკან შიდა რადიუსი აერჩია დეისაძემ და ძალიან ლამაზი მანევრით მოახერხა ეს ბრავო დეისაძეს ამის მიასედებში გადაწყვიტა ამ მანევრის შესრულება და გამოუვიდა კიდეც ბრავო დეისაძე დღეს ჩემთვის პირადად არის დღის ბოლელი ამასობაში გოგოფიზისა და აჭარავას ბრძოლა გვაქვს რეგულარულად მოახერხა გარემო სტილობა გადაესწრებს და გიომაც ძალიან კარგად ფორმულს მეოთხე ადგილი აი ასეთი ბრძოლები მივიღეთ პირველივე ეტაპზე საქართველოს ვირტუალური ჩემპიონატის ფორმულა 1-ში და ეს ყველაფერი ჯერ დასაწყისია მეტი რბოლა გვექნება წელს ვიდრე შარშან ქონდა და ასეთი ცეცხლოვანი ეტაპები თუ გამოგვივა ხო საერთოდ იქნება საგიჟეთ აქ შენგელიაც ახლოს არის საკმაოდ ეხლა ჯავახიშვილმა კიდევ ჯარიმაც მიიღოს სხვა ყველაფერთან ერთად რაც ამ მომენტში სამწამიან ჯარიმა დეისაძეზე უკანაყენებს მას აქ ეხლა შენგელია ებრალიძე არიან საკმაოდ ახლოს ერთმანეთთან ორი ასტონ მარტინი ნახოთ ბექა ის გაკეთებას შეძლებს ებრალიძე და შენგელია ასტრონ უცა აი აქ უკვე ძალიან ახლოს არის რეზი ბობოხიძე. კაჭარავა გორჩანს გააქტიურებული გარე რადიუსი ცდილობს გასტრების შესრულებას, თუმცა კაჭარავა ძალიან კარგია ხოლმე აქ ტრაექტორის არჩევაში და არა გარედან უბრალოდ შემოუარა რეზომ და ჯერჯერობით გადადის ის მის წინ, მაგრამ აქ კონჩეტევის საშუალება ექნება გარეთ გავარდა. კაჭარავა ფრთავს გახსნილი თუმცა. და ჰაერო ტომანაში არ ედგა გარედან ცდილო ფსტა იგივე ეპიზოდი რაც დეისაძეს და მიმინოშვილის შემთხვევაში იგივე შემთხვევა იყო ცოტა უფრო გაუმართლა უბრალოდ აქ ახლა კაჭარავას რო არ და არ მოცულა მისი და კარგად იგებოდა იმაგრა ძალიან კარგად ეს ეპიზოდი გავდა რეალურ ბოლაში კანადაში როდესაც ევრისი და მაგნუსენი იბრძოდნენ ერთმანეთთან პირველ მოსახვევში მეორე მოსახვევში თუმცა ასობაში აქ კაჭარავამაც მიიღო აქ ასის ლიმიტის დარღვევა სამწამიანი ჯარიმა ახლა კაჭარავას იდენტურ მდგომარეობაშია რა მდგომარეობაში არის ბობოხიძე ჯავახიშვილი შენგელია და ხარა ბაბაზიანაი რამიძე სამწამიანი ჯარიმები აქვს მათ ახლა და კიდევ საგულისხმო ისიც არის რომ ჯავახიშვილი მე მგონი აქვს ის შეცდაო და ის საბურავია ეს ტიპი საბურავი მოიტოვა გოლის ბოლოსკენ და რა თქმა უნდა ტიმში ახასიათებს ეს ყოველდღე სამაუდო მატჩები და დაკვირვებული ვარ მაგრამ საბურავის მენახვაზე ფრობს და ამ ბოლომდე ამასობაში უკვე დაეწია ძალიან ახლო შენგელია ებრალიძე შიდა გუნდური ბრძოლა გვექნება აქ ასტონში და რა მაინც მოწყდა მაგრამ ჭარავა უდნაო ჩამოჭა ბობოხიძეს ნახევარ წამზე მეტია მათ შორის ყვაობა უფა კინაღამ დაეჯახნენ ერთმანეთს ორი ასტონ მარტინი ასე ჩანევი და მათ შორის ყვაობა გადაჭიმი გადაჭიმი აქ ფავს და აქტიურებული აქ შინგელიას და ებრალიძე არაფრის დახმობას არ აპირებს რა თქმა უნდა და არა ვერ ასწრებს ჯერჯერობით ასტონებს შორის გადასწრება მოხდება ან მოხდება თუ არა საერთოდ გეგახსენებთ რომ ჩემპიონატის პარტნიორია მსოფლიოს უმსხვილესი კომპიუტერული წარმოებელი კომპანია Lenovo. ხოლო საკოლექციო მოდელების მაღაზია Hobby Shop-ი ის მოდელს დღეს დააჯილდოვებს Formula 1-ის მოდელით. ის იქნება ძალიან კარგი ხარისხის.
ასევე მიმინოშვილმაც აი აქ იყო სამწამიანი ჯარიმა როგორც ჩანს ლევონმაც გამოიყენა ფარგლები ეს ფარგლებს გარეთ გავიდა და იმიტერმა უმალვე და აჯარიმა ისიც აქ არეშובה ეხა კაჭარავა რეზი ბობოხიძეს რეზი მოახერხა მისი გასწრება თუმცა მაინც აი კაჭარავა სადაც ერთი წამის ფარგლებში ჯერჯერობით არის აი ნაკლებია ხო რაც დიერისის საშუალებას აძლევს მას წორზე ამ გახსნის რომ მოიმატოს მაქსიმალური სიჩქარე და გაასწროს ხო თან აქ ის მომენტია რომ კაჭარავას რომ არ ქონდეს ახლა ჯარიმა შევიდოდა სამ წამში რეზისთან და დაელოდებოდა უბრალოდ რეზის როგორ დააჯარიმებს და გადავიდოდა მეოთხეზე მაგრამ კაჭარავასაც ჯარიმა აქვს და სწორედ ამის ა ბობოხიძე საერთოდ ეს წამიანი ჯარიმა აქვს კი აი ხა ხედავთ ჩვენ ჯარიმებს სამ-სამი წამი აქვს რამდენიმე ბოლოს და რეზის აქვს ერთი ორჯერ დააჯარიმ და აქ კაჭარავამ სულ რო ვერ გაასტროს სამი წრე აქვს მას გასავლელი იმისთვის უბრალოდ არ ჩამორჩეს ახლა ბობოხიძეს 6 წამზე და ის აუცილებლად გადავა მეოთხე ადგილზე შანსი მინოშვილიც უნდა შევიდეს ძალიან ახლა პირველ რიგში აჭარავასთან მოახერხებს იგივე თუმცა მარადა ის ჩვენ მოახერხებს ამის გაკეთება ძალიან მაგარი ტემპი უნდა აჩვენოს მაშინ ბოლო სამ წრეში უბრალოდ რეგისტრი დაამთავროს ბოლო აქ შენგელი არეშובה ეხლა მეორე ასტონ მარტინს ნიკა ებრალიძე სდილობს რომ მიუახლოვდეს შეტევის მანძილზე ჯერჯერობით რამდენიმე წრე აი ამ მანძილში იმყოფება ბექა და ვერ ახერხებს ნიკას რომ მიუახლოვდეს ნახოთ მას აქ დარჩენილი მხოლოდ 3 წრე იმისთვის რომ ეს გასცემა ელოს ამასობაში მახარაშვილი მიუწდომელია ფაქტობრივად რა წამამდე გაზარდა უპირატესობა და კიდევ შეიძლება ბრძოლა იყოს კაჭარავას და ბობოხიძეს შორის და ნუ შენგელიას და ებრალიძეს შორის ეს ბოლელები არიან ყველაზე ახლოს ერთად. ო ჯერჯერობით წამზია შენგელია და პელეტონში ეს ჭიდრო ბრძოლა გვაქვს. ვის აქვს სწრაფი წრე მახარაშვილს აქვს სწრაფი წრე. მახარაშვილს აქვს წრე და სამახარაშვილს ყველა გასულია ლუკა მომსახურების ზონიდან საერთოდ ჩანს რა წამდა ის დაფრინავს დიდა სტრასაზე ნახარაშვილი დღეს ო ვაინტუნტეს ის ის საბურავებით რაღაც არც გაუშვებს დღის ბოლელის წოდების შანს დღეს ხელიდან ნახოთ ახლა ამას სისტემა ითვლის დღის ბოლელს ან თვითონ თამაში აფასებს ჩვენ არა გვაქვს არანაირი როლი აფა პროცესში და ვიცით, რა თქმა უნდა, პოლი თვითონ ჩვენ ეკრანებზე გამოჩდება რბოლის ბოლო. ხო, ამას დავინახოთ აუცილებლად. როგორი ჯარიმებით ახსავსე იყო დღევანდელი რბოლა. ბათაშორის ბათა სხვაობა ის არის, რომ შარშანდელ ჩემპიონატზე სტრიქტ, ანუ მკაცრი კონტროლი არ იყო და არჩეული ფუნქცია ტრეკ ლიმიტების კონტროლს, ანუ ცოტა გადასვლებს არ უთხოვდა და ასე ვთქვათ. რამდენი ჯარიმები არისო, ეხა უკვე ამ ჩემპიონატზე თვითონ მონაწილეების თხოვნაც იყო, რომ უფრო მკაცრი დაგვეყენებინა, რომ ექსპერიმენტები არ ყოფილიყო ამ ტრეკ ლიმიტების და ამიტომ ეხა უფრო ჯარიმებით შესაბამისად გახსნა. და რომელი მონაწილეებიც ითხოვდნენ, მე მგონი ისინიც დაჯარიმებულები არიან. ეს არის ყველაზე საინტერესო აფოს და მე-3 წრეზე ვარ 25-ა გასავლელი მთლიანად. და მოკლედ უკა არ ვიცი თუ დაზოგავს თავის ბოლის კარგი იქნება 9-9-ზეა ის უკვე როგორ ჩანს პირველ სტინზე 11 წამიანი უპირატესობა რომ ქონდა ამის გამეორება სტილობს შეიძლება საბას საბურავებით გამოვიდა წობრიდან აი კიდევ ერთი უსტრაფესი წრე 30 37000 იყო და ყოჩიტაშუმა კიდევ ერთი ჯარიმა მიიღო ეკის ლიმიტების დარღვევის გამო 6 წამი შვილი მაინც ვერ შეძლებს მეხუთე ადგილზე გადასვლას ეყოფა კაჭარავას ეს დრო ოჩიტაშვილი იყო თუ არ ვწდები ბოდიში ოჩიტაშვილი კი უკან არის მეათეზეა და ვერც დაკარგავს პოზიციას ხო არა იქ აზრი არა აქვს უბრალოდ ამჯერიმას უბრალოდ კიდევ ერთი მრბოლელი მე-7 მრბოლელი დაემატა პელეტონს რომელსაც აქვს ჯარი 24 წრე ერთ წრეში დასრულდება ყველაფერი ბექა შენგელიამ მიიღო შენგელია ჯარიმა დიას ებრალიძეს ეტყობა ანუ წურავდა ბოლომდე ტრეკის და ავტომობილის შესაძლებლობებს და ამ დაჯარიმა და ამის გამო ბარბაკაძეს შანსი აქვს უკვე მერვე პოზიციაზე გადაინაცვლოს სწორედ შენგელიას ჯარიმის გამო ჯერჯერობით სამი წა არის ლევანი მასთან შენგელიას აქ 6 წამი უკვე ჯარიმა და ბარბაკაძეს არ აქვს არც ერთი ჯარიმა 5 წამშია შენგელიასგან თუ არ გაიზარდა 6 წამამდე სწავობა მაშინ შეძლებს ის რომ
საბოლოო შედეგები ვერ გადავიდეს. ბექაზე წინ. ო, აკ. არაშული არ არც დიღობს თავის ბოლდის. დაზოგვას აშკარად უფრო და უფრო უტევს. იდეს მოსახოვებს. უნდა იდენტური რაოდენობის წრეები გაიარეს ახლა მათმასაბურავება, მაგრამ ვით ჯავახიშვილი. საბურავები და ახლა გამომდინარე რაღაც აიხსნება ალბათ, მაგრამ არა ვიცი. აი საბურავები ახლა შუმა ძალიან კარგი ტემპია შუმა. ამ გაასრულებს იარბოვას. ახლა შუმი შეგახსენე. ჩემპიონატის პარტნიორია მსოფლიოს უმსხვილესი კულტურული წარმოებული კომპანია Lenovo. ყველა დროინდელი დღის ბოლოს დააჯილდოვებს საკოლექციო მოდელების მაღაზია Hobby Shop-ში. ფორმულა 1-ის მოდელი და ამ ყველაფერს ძალიან მალე გავიგებ ის ბოლები. ლიმიტები. თუ რო სამჯერ დაარღვიოს ახლა მახარაშვილმა მაინც არაფერიერებს ლიდერობას. 10 წამზე მეტია უკვე სხვაობა. ბოლიდი რატო უნდა დაზოგოს ყველა რომ ხუმრობით, ხუმრობით თქვით რა თქმა უნდა. არა, უბრალოდ არ გარისკოს. აა ეს ტემპი არ შეინარჩუნოს და ცოტა ასე ვთქვათ. ან არ დაიმტრეს საერთოდ. დამტრევისგან რომ იყოს დაზღვეული. აქედან გამომდინარე ამბობთ იმას, რომ შეიძლება აქ ბოლდის დაზოგვა, თუმცა ეს ბიჭი არაფრის დაზოგვას არ აპირებს როგორც ჩანს. არც დამტრევის ეშინია. ძალიან მალე აი ასე ზიგზაგები თავის სტილში გადაყვეთ. ფინიშის ხას და მოიგებს დღევანდელ რბოლას საქართველოს ვირტუალური ჩემპიონატის ფორმულა 1 პირველი რბოლა სწორედ ლუკა მახარაშვილმა მოიგო და ის ჩაუდგება ასევე რა თქმა უნდა პირად ჩათვლა სათავეში 25 ქულით არა 26 ქულით უსტრაფესი წრეც მახარაშვილს ქონდა ისე ამაზე შეგისწორებ რომ ჩვენ ჩემპიონატში უსტრაფეს წრეზე და პოულზე არ არის მე მხოლოდ ჩეულებრივი ჩემპიონატში რაც არის დარიცხვა ქულის პოზიციები ყოველდღე ა მინუს 1 ქულა მას ჩამოვაკლოთ მახარაშვილს 25 ქულა მახარაშვილს პირველი პოზიციისთვის მეორეზე ჯავახიშვილი გავიდა და აი ასე დებიუტანტის სეზონის და საერთოდ დღევანდელი რბოლის დეისაძე მესამე პოზიციაზე ავიდა ბრავო ბრავო ბოქსის წარმომადგენელი ვინ არის დღის საუკეთესო მბოლელი სანამ გამოჩდება ეკრანზე თქვენი აზრი დაწერეთ ვინც უყურებს სტრიმს ჩვენი ხალხი სტრიმზე დაბა დაწერეთ ვინი აზრი ხალხი სიმპატია ვინ არის ისახურა ყველაზე მეტი სიმპათია თქვენი მხრიდან. მოკლედ მახარაშვილი, ჯავახიშვილი, დეისაძე, ბობოხიძე, ყაჭარავა, მიმინოშვილი, ებრალიძე, შენგელია, შენგელია გაუცვლის ადგილს აქ ბარბაკაძეს და მერვეზე იქნება. ლევანი შენგელია მეცხრეზე გადაინაცვლებს. ოჩიტაშვილი მეცხრეზე მოდა და ასეთი პირველი ეტაპი გამოგვივიდა, რომელიც საინტერესო იყო. გურძოლებით მივიღეთ ის იყო უსაფრთხოების მანქანა და ლიო ყაჭარავა გახდა დღის ბოლელი აი ასე ბრავო ბრავო გიო დებიუტანტი ასევე ერთ-ერთი და მიიღებს საკოლექციო მოდელს კი ნამდვილად გიორგი ყაჭარავა ხო აი ასე არჩე კომპიუტერმა გიორგის ქონდა ნამდვილად რამდენიმე საინტერესო ბრძოლა და აი ასე დასრულდა ჩვენი დღევანდელი რბოლა გულოცავ კიდევ ერთხელ მახარაშვილს გამარჯვებას ჩვენ გვექნება ახლა შესაძლებლობა რომ დისკორდში გავესაუბროთ ტოპ 3 ბოლელს და მოვისმინოთ მათი აზრით როგორი იყო მათი გადმოსახედიდან რბოლა. ჩვენ დაუბრუნდებით ცოტა ხანში და უკვე გვექნება ინტერვიუ ბოლელებთან, არ წახვიდეთ, გვექნება შეიძლება დავუსვათ მათ შეკითხვას.
Martod, martovar. Barut, bar. Saba, saba. Hello. Ai, ma chiar mă mi-a dat unda cine naha. Trebuie să mă urcăz de voce chiarimba. Eget razgada diharors. Arapi. Uite, sam patara mucer. Hoți să nu vorbim să mă să hoi. Mand mucer. Arat mi-a dat unda. Uria șurse la dai marta. Primul trebuie să dai mitro, dar merg DNF ca. DNF dai dai. Dei să te sau. A bolo, ce n-ar ce dei să te გილოცავთ მოკლე საპრიზო ადგილებს ლუკამ პირველ რიგში გილოცავს არ ვიცი სადიპო ეს ტემპი და როგორ შეძელი ასეთი სიარული გაგვიზიარე შენი შტაბიჭლებები როგორ იყო რბოლა და საერთოდ საქართველოს ჩემპიონატის პირველი ეტაპი მადლობა მადლობა რავი ტემპი წინა სეზონში სიმართლე გითხრათ მომზადებული საერთოდ არ ვიყავი შესაბამისად ანუ მოლოდინიც ნაკლები მქონდა და იმიტომ წინა სეზონისთვის არ მომემზადე ისე როგორც ვემზადები ხოლმე და ნუ წელს ეგ შეცდომა გამოასწორე და კარგად მომზადებული ვარ და სეზონის ბოლომდე კარგად მომზადებული ვიქნები ყოველთვის. ამიტომ არა, გეტყობოდა რომ ძალიან კარგად მომზადებული ნამდვილად. კი. მოკლედ გილოცავ, ძალიან მაგარია უკვე. სათავეში ჩაუდექი ჩემპიონატს, საბა. შენ კითხავ აბა როგორი იყო შენი შაბეჭლებები გაგვანდა როგორი იყო პირველი რბოლა ძალიან კარგი ტემპი აჩვენა ლუკამ და არ ჩენ ჩამორჩი თუმცა აი საბურავებში სხვაობამაც თავისი კვალი დატოვა რა თქმა უნდა შენს ბოლაზე თავიდანვე ვიცოდი რომ ლუკა ესეთი ტემპით იყო და ამიტომაც დიდად ჩემი მოგებისთვის არ გავიწე ჩემთვის ყარა დავდიოდი მაგრამ ბოლო კრუგებზე სადღაც მომცა ჯარი, არ ვიცი რატო, აშკარად ერთი ვორნინგი მქონდა და მეორე ვორნინგზე სამწამიან ჯარი მომცა და როცა წყალად ვიდიოდი, უცებო ვიციარო რომ ტემპი მომემეტებინა და ბოლო წრეზე ამოვღე დეისაძეს დრო. და კიდე ერთის რო ახალი საჩემაქ და ჯერ მიუჩვეველი ვარ. არა უშავს, ყველაფერი წინ არის, ჯერ პირველი ეტაპი იყო, ძალიან კარგი შტაბიჭლება დატოვე შენც და ძალიან კარგი ტემპი აჩვენე და მესამე ადგილზე გადავალ, აკაკი, გილოცავ, ძალიან კარგი იყო შენი დებიუტი, მინდა გითხრა, ძალიან კარგად გამოიყურებოდი და გაგვიზიარე შენი შტაბიჭლებები, როგორ მოგეწონა საერთოდ ჩემპიონატის პირველი ეტაპი და როგორ სიამოვნება მიიღერ ბოლებიდან იქ ბრძოლებიც ქონდა რამდენიმე ტრასაზე. ძალიან ისეთი დაცხარა მომდენიმე მომენტში ძად. ჩემთვის რა ვიცი, ახლა ფორმულას თამაშობ ძალიან დიდი ხანია, უბრალოდ პრო მაინც ონლაინ დედა თავ თამაშობდი და მითუმეტეს ჩემპიონატი არასდროს არ მითამაშია და სულ სხვა განზომილება, ნამდვილად სულ სხვა ემოცია არის და რა ვიცი. მე მგონი რა პირველი ბოლისტვის ვეცადე რომ მაქსიმალურად კონცენტრირებული ყოფილიყავ და შეცდომები არ დამიშვა და ნუ ვაგ ბიჭები დაფრინავენ ისეთი ტემპი აქვს და რა მეც ვცდილობდი რომ რა ვიცი არ ჩამორჩენოთ. გილოცავ მართლა აკაკი ძალიან მაგარი პირველი ბოლა იყო და ბევრი თამაშობს ახლა მინდა ვისარგებლო შემთხვევით შენ რას თქვი აი მინდა და მეც მეკითხა ბევრი თამაშობს აი ესეთ თამაშებს რეისინგ თამაშებს თავისთვის და აი შენ აგვიღწერი აბა აი შენთვის რო თამაშობ და მე რაღაც რეალურ ჩემპიონატზე გამოდიხარ აი როგორი რა სხვაობა შენთვის როცა თამაშობ ხო რაღაც სირთულეზე გიყენია თამაშობ თუ უკვე იმ სირთულეს ძლევ მე ცოტას მოუმატებ და ასე ნუ ძალიან დიდი мотиваცია არა გაქვს რომ უფრო და უფრო აჩქარდე და აი რომ შემოვედი პირველად მიჭერთან ერთად სერვერზე დაახლოებით ერთი წამი ძნელი ვიყავი ამ ტრასაზე და რო შევხედე მე ტემპს ნუ დავჯექი და უკვე мотиваცია როცა გაქვს სხანაირად უყურებ მე კი არ თამაშობ მე რაღაცა მართლა ბოლელი ვიფიქრობ და სულ სხვა გამოცდილება არის მე შარსანაც ძალიან მინდოდა მთელი ჩემპიონატი გიყურებდით უბრალოდ Xbox-ი მაგ და მაგის გამო ვერ ვახერხე შარსანა ხო არის შესაძლებელი ერთად გამოსვლა ამაგიდას ორი შარსანაც რა მინდოდა ძაა ნერვიულობა რამდენად განსხვავდება single player ახლა ახლა რა შეიძლება მე ზოგადად ისედაც როცა არა ონლაინ თამაშობ იქ ფლეშბექებსაც იყენებ ხოლმე და მაინც უფრო რაც არ უნდა იყოს მაინც მოდუნებული ხარ შედარებით აქ რა ვიცი პიკზე არის ესენი აკვი ადრენალინი რომ მაქსიმალურად უშეცდომა ერთი ამე და ერთხელ ფთაზე გავტეხე, აი ლევანთან რო პატარა კონტაქტი მქონდა, პირველ სტინზე მე-5-ე თუ მე-6-ე წრე იყო. რო ლევანი რო ჩამომშორდა შემდეგ მოსახლეში, სანამ დავლაგდი, მარცხენა მხარეს ფთაზ გავარტყი და მე შეძლო მომიწია. ო, ეს არის ახლა შენს პიტ-სტოპზეც, მოკლედ ურჩევ ხო ყველა სიმერს რომ ასე მიიღოს მონაწილეობა გოლში. საერთოდ სხვა რამე არის და
არჩევად არის. კარგი. დაგემშვიდობებით, ბიჭებო. კარგი, ბიჭებო, მოკლედ ძალიან კარგები იყავით დღეს, ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვებთ, წარმატებებს გისურვებთ მომავალ რბოლებში. მადლობა, მადლობა. კენკი დაგემშვიდობებით. ნახოთ. მაყურებელს ერთ კვირაში შევხვდებით ისევ შემდეგ ეტაპზე მაიამის ტრასაზე. კარგად. კარგად. ყველაფერი სისწრაფეზე და კონცენტრაციაზეა დამოკიდებული. ნებისმიერი გამოწვევისთვის მზად უნდა იყოს. ჩვენ ეს შეგვიძლია. დახვეწილი დიზაინი, ველური ხასიათი, Lenovo Legion-ი.